там кој... Хоп, нуди 14 шубу кравацеевс дедкет. А ехо бавшо биден мен кунда исети гадстаро, да колелас чуена ро кунда исети гадстаро, рагаца бибало. А зале бев рагаца бибало, зале бев рагаца арвичо дит. Мне магалитет Америказе мегонаро, Америкаши ехо холода холода гадстереби да, Америкаши ехо холода холода капиталитеби, рагис, ай машинац კი რაღაცას გიბალავდნენ, იმიტომ რომ უბრალოდ იმები არ მედანიკა ძველი ტრადიციონალისტები ვარ და ვერაფერდებით ვერ მოვიძიებდით მაგალითად ედგუს ბერგს, რომ წამეკითხა. არ იყო საქართველოში. და კონსერვატიზმზე რაღაცას ვიგებდით ლორდ ექტონის წიგნების თუ რაღაც გაშვებით კითხეთ საჯარო შტარ. და იქ ნამდვილად არის კონსერვატიზმი, იმიტომ რომ ლორდ ექტონიო Russell Kirk-ი წერს როგორც ჯოს კლარკსო, ისევე Edward Bergson ერთი და იგივე ხელი ჩამოგიდებდა, იმიტომ რომ არც იქით არის და არც იქით. აი ამ კონსერვატიზმის მიმართულებით. მე ნამდვილად ტრადიციონალისტი ვარ დღესაც, მაგრამ არ ვიცოდი კონსერვატიზმის ისტორია ნამდვილად. ჩემ ცხოვრებაში იყო ესეთი ორი ძალიან მძიმე წელიწადი, ეს იყო 2004-2005, არა მანამდეც იყო 91-12, მაგრამ ეს იყო ძალიან მძიმე წლები 2005-2004 და იმ წლებში სწორედ ვერთო ხრიც ის გამოგიგზავნეს რაღაცას. ხელს გიგებ ჩამოგიყვანს რაღაცა და მოხდი ამერიკის შეერთებულ შტატებში. როგორ არის, იცით, ჩემი საყვარელი წერალი როსტოვის საყვარელი წერალი არის უილიამ ფოლკნერი. უილიამ ფოლკნერი აგინებდა ეიზენჰაუერს, რომ რაღაცა მოიგულაო და ხალხს აკვირდებს ერთმანეთსო. უნდაო რომ ყველანი ერთნაირად აზრობდნენ, რომ აი რა იქ თქვათ ექიმები შეხვდნენ, რომ ამერიკელი და რუსი და ასე შემდეგ და ამის გამო ლანძღავდა ეს რა არის, ეს კულტურული შეხვედრები აზრობდნენ. ადამიანი ინდივიდუალ და ინდივიდუალურად უნდა განვითარდეს. მე რაც პირველი ამაში მეთანხმებოდი, როსტომის ეთანხმებოდი, მაგრამ აი ეს პროგრამა, ამერიკული პროგრამა ფულბრაიტისა, იყო იმ სენატორი ფულბრაიტი, რომელმაც ეს პროგრამა მოიგონა, რომ გაცვლითი პროგრამა ამერიკელ მეცნიერებს, ლექტორებს აგზავნიან სხვა ქვეყნებში და პროგრამებისას იწვევენ ამერიკაში. აი ამ პროგრამაში მე ვიღე მონაწილეობა და გავიმარჯვე. არ მოწონდა ესეთი პოლიტიკა, მაგრამ ამ პოლიტიკას მოქცა შესანიშნავი საშუალება, რომ რაღაცები წამეკითხა, რაცაც მიმალავდნენ. მიმალავდნენ იმიტომ, რომ ჯერ ინტერნეტი ისე ძალიან კარგად არ იყო, მუდმივი ინტერნეტ მომხმარებელი არ ვიყავი და აქედან გამომდინარე წიგნებს იქ ძალიან ძნელად წაიკითხავ, ეხლა დღესაც მინდოდა მაგალითად რაღაცა წიგნის წაკითხვა პიტერ აკროიძე, მაგრამ მითხრა რომ 20 დოლარი უნდა გადაიხადო ინტერნეტზე და ვერ გადაიხადე, იმიტომ რომ არ ხდა ანგარიშზე. ხო და ისე ადგილიც არ არის წიგნების წაკითხვა, მაგრამ იქ რომ მოხდი იქ იმ უნივერსიტეტში, ამერიკის კათოლიკურ უნივერსიტეტში ხონდა ხელმი საწვდომი იყო ჩემთვის 5 დიდი ბიბლიოთეკის წიგნები. ვაშინგტონში გამოვიწერდი და მოგივიდოდა მაგიდაზე დავხვდებოდა და მეორე მესამე დღეს. ეს იყო აი ჩემი ცხოვრების საუკეთესო წელი, რა ვიცი. 2005-2006. და სწორედ იქ ჩემ მოპირდაპირე მხარეს იჯდა შვედი მეცნიერი, რომელიც შვედიიდან გამოიქცა იმიტომ, რომ იქ სოციალიზმი იყო. და დღესაც შვედიაში სოციალისტური სამხედრო და იდეოლოგია სწავლობს. აი ეს კაცი გამომეცნაურად თვითონ ვისაუბრეთ 2-3 დღე და მითხრა, რომ რას ფიქრობ იმაზე, რაც ახლა ხდება თქვა ჩემ ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში. აი რას ფიქრობ ჯორჯ ბუშის მიერ აკადაგებ ლიბერალურ დემოკრატიაზე, რომ მთელი მსოფლიო უნდა გადავიდეს ლიბერალურ დემოკრატიულ აზროვნებაზე და როცა მთელი მსოფლიო ლიბერალ დემოკრატი გახდება, მაშინ მსოფლიოში დადგება საუკეთესო დრო და ხანა.
ხოდა მე მეკითხრა რომ თქვენი საშუალი თარჯელების საშუალებაა და ხოლო თქვენი ისტორია, თქვენი კულტურა და თქვენი ტრადიციები. ლიბერალური დემოკრატია არის თქვენი მტერი. მე იმ დღიდან აი ეს გაცხადებული ჩავდები ცდილობდა ხალხს დაუმტკიცო რომ დემოკრატია სულებითაც არ არის კარგი სიტყვა და დემოკრატიაში სულებითაც არ იგულისხმება ყოველდღე ხოლო პოზიტიური ამბავი. დემოკრატია გავს ჩვენ ბავშვობაში კომუნიზმი. ჩვენ ვიცოდით მაგალითად რომ კომუნიზმი კარგი იყო, მაგრამ აი ის ვინც ცუდი ბიძები იყვნენ ისინი არ მოვიდნენ კომუნისტურ პრინციპებში. დღეს ახლა ჩვენ ვაგილებთ ჩვენს ხელისუფლებას, რომ ისინი არ არიან დემოკრატები. მე ვამბობ, რომ ისინი არიან ნამდვილი და ჭირჭველი. წმინდა დემოკრატიის მიმდევრები არიან ჩვენი ხელისუფლება. წმინდა დემოკრატიისა, რა არის წმინდა დემოკრატია, როცა შეაგროვებ ათასობით, ათიათასობით ადამიანს გვერდაზე, აძახებინებ გაუმარჯოს, თავს აარჩევინებ და მერე უკვე შენებაზე მართავ. ეს პლატონის განსაზღვრებით არის წმინდა დემოკრატია. და ამას მოძებს მერე უკვე მთელი ძალიან დიდი უბედურება. ამას მოძებს ამ დროს გამოდის აი პლატონი დავითი და მეთანხმება, ამ დროს გამოდის ასპარეზზე, როცა დემოკრატია, როცა დემოსი ზლაურობს, გამოდის ასპარეზზე დემაგოგი. და დემაგოგი ხდება მერე პრეზიდენტი. და მერე ის პრეზიდენტი მართავს ქვეყანას როგორც უნდა. ეს გახლავთ წმინდა დემოკრატია. ამიტომ ჩემი სურვილი იყო აი კონსერვატორი მოაზროვნების შემოტანით, რომ რაღაცნაირად გამოჩენილება გიჟად და ასეც არის. ლიბერალის მაგალითად კონსერვატორის პოლიტიკი იჯად მიეწყიეთ, რომ აი ეს ერთი სულები ადამიანი გამოვიდა და ამტკიცებს, რომ დემოკრატია ცუდია, ლიბერალური დემოკრატია ცუდია. ძალიან ბევრი კარგი რამ არის იმაში, მაგრამ დღეს რასაც ჩვენ მიხადაგებენ და დღეს რა გზითაც ჩვენ მიყევართ, ეს არის ძალიან ცუდი. ანუ ისეთი დიდი ლიბერალიც კი, როგორიც ამერიკის პრეზიდენტი აბრაამ ლინკოლნი იყო და იმას კონსერვატორობას ვერაფერი დააბრალებ, ის იძახდა, რომ რითიარი კონსერვატიზმი ცუდი, თუ ნიშნავს იმას, რომ ძველი და ნაცადი ამჯობინო კარგს, ახალსა და უცხოსო. აი ეს არის ფაქტიურად კონსერვატიზმი და ყველაზე დიდი კონსერვატორი ამერიკის ისტორიაში ამ წიგნში არის ამის შესახებ, იყო ამერიკის მეორე პრეზიდენტი ჯონ ადამსი, რომელსაც ძალიან ეშინოდა იმისი, რაც თვითონ გააკეთეს, თვითონ თომას ჯეფერსონმა, ალექსანდრე ჰამილტონმა, იგივე ჯონ ჯეიმს მედისონმა, ესენი ზოგიერთი პრეზიდენტი იყო, ზოგიერთი სენატორი, ზოგიერთი კიდევ სხვა დიდი თანამდებობის პირი, მათ ძალიან ეშინოდათ იმისა, რაც გააკეთეს, მათ ძალიან ეშინოდათ დემოკრატიისა. ეშინოდათ, რომ ამერიკას დაღუპავდა დემოკრატია. სწორედ ამიტომ შემოიღეს კონსტიტუცია, ამერიკის კონსტიტუცია, რომელსაც უწოდებენ უმცირესობის კონსტიტუციას. მათ ეშინოდათ უმრავლესობისა ძალიან, იმიტომ უმრავლესობა ყველაფერს წარმოადგენს. და ამიტომაც ძალიან ბევრი ესეთი ბარიერი დაუყენეს, ბევრი ჯებილი დაუყენეს აი უმრავლესობას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეს დემოსის ძალისა მათ თავიდანვე ძალიან შეეშინდათ. მათ ეშინოდათ, რომ რა თქმა უნდა სასამართლო დაიმეროდა. და ამიტომ დღემდე არის უზენაეს სასამართლო, სადაც ინიშნებიან მოსამართლეები და ისინი სიცოცხლის ბოლომდე მოსამართლეები არიან, თუ არ დაგიჟდნენ, ან თუ არ ვიცი სხვა რაღაც უბედური მარჩა იმის. ლიბერალები არ ლიბერალები რომელ გახდათ. თუმცა ლიბერალი მოსამართლეებიც არიან იქ, მაგრამ ეს არის კონსერვატორული მიზნები. დღეს ამერიკაში ძალიან ბევრ ცდილობენ, რომ აი არჩევნები პირდაპირი და საყოველთაო იყოს. და უკვე ძალიან ახლოს არიან მოხდები. და იმის იმათ ძალიან ეშინოდათ აპისი. აი ჩვენ რაც ჩვენი მონაპოვარი გონია, რომ ჩვენ ყველანი ერთსულოვნად პირდაპირ ვირჩევთ ჩვენი ქვეყნის მართვეს, ეს არის ჩვენთვის ძალიან ისე უბედურება. ინგლისელები ინტერნეტჭკვიანები არიან, რომ ძალიან რთული საარჩევნო სისტემა აქვთ. იმდენად რთული, რომ უბრალო ადამიანი იმაში ვერ გაირკვევა. მაგრამ აი ამ რთული საარჩევნო სისტემით ისინი ირჩევენ თავის პარლამენტს და იმ პარლამენტის უმრავლესობითაც ირჩევენ თავის პრემიერ-მინისტრს. და როგორღაც თავის სახელმწიფოს გადარჩენას დღემდე ახერხებენ დემოკრატიის სისტემას.
ეს იყო მაგალითად ჩემი სურვილი, როცა ამ წიგნის თარგმანს ვიწყებდი, რომ აი ეს ასეთი რამ შემოგვეტანა საქართველოში, როგორ გამოვიდოდა რამდენად აღმოდა ამას ხალხი. იქიდან ვაგზავნიდი პირველ ნაწილებს როსტომთან. როსტომი ასაკვირველია ყოველთვის ბაქეზებთან და დღესაც ბაქეზებს და ეს ნელ-ნელა რომ შეუდეკით ამ საქმეს, მერე რაღაც მოითხოვა ვთქვათ, რაღაც იქიყო ამერიკის კონსერვატიზმის რაღაცა დეტალი, რომელიც ძალიან წააგავდა ქართულს. თუნდაც მაგალითად ძალიან წააგავს კონსერვატიზმის გაჩენა ევროპაში, ძალიან წააგავს როგორ გაჩნდა საქართველოში. იქ გაჩნდა საფრანგეთის რევოლუციის რეაქციად და აქ გაჩნდა რუსებთან შეერთების რეაქციად. ესეთ ხო რევოლუცია იყო, უცებ ჩამოაგდეს მეფე, რუსებმა ჩვენი მეფე ჩამოაგდეს, გააგდეს, ანუ უბრალოდ არ დაამტკიცეს. ეს ჩვენი ტახტის მემკვიდრე ზელოდა როდის დამამტკიცებული, იმით არ დაამტკიცეს, რომ აი ტრაქტატის ძალითო უფრო ბოქსო, რომ არ დავამტკიცოთ. ჩვენ ხოლმე დავამტკიცოთ ტრაქტატით. აი არ ვამტკიცებთ გიორგის ტრაქტატის ძალით და მოახდინეს ფაქტურად საქართველოს რევოლუცია. აი ესე გაჩნდა კონსერვატიზმის საქართველოს. და აი ამ ეების შეტანა რომ დაიწყე მერე სწორედ გაჩნდა ეს უკვე როსტომის მთლიანად დამსახურება და თვითონ გაჩნდა იდეა, რომ აი ესეთი კოოპერატივისტული ნაშრომი გამოსულიყო. შეგვედარებინა. როგორ ხდება? აი როგორ ხდება, რომ ლიბერალი ბერტი უწოდება ძალიან ისეთი კონსერვატორი, იმდენად დიდი კონსერვატორი, რომ იგი მოუწოდებს ინგლისის მთავრობას, რომ ეხლა შეკრიბეთ ჯარი და ჩადით საფრანგეთში და სისხლში ჩაახსეთ ფრანგული რევოლუცია და ის ავაზაკები სუყანად აღმოჟუჟით. აი ერთ-ერთი ის აქვს მას საერთოდ ზომიერი კაცი იყო, მაგრამ როცა მეფეს თავი მოკვეთეს და დედოფალს თავი მოკვეთეს, ამან მოიწვია მისი საშინელი რისხანება და ინგლისის ხელისუფლება დაგმორო თქვენ იმ ხალხის ხალხთან დებთ, იმ სახელმწიფოსთან და იმ ავაზაკებთან დებთ ზავს, ვინც მეფეს და დედოფალს თავი მოკვეთეს. აი მაშინ უკვე გაჩნდა ეს იდეა და მე უკვე ადვილი იყო, როცა როსტოლიტიკს მოკიდებს ხელს, მაშინ უკვე ყველაფერი ადვილია. მე რა გამოვიდოდა, ალბათ თარგმანების ნაწილი გამოვიდოდა. ციგნი უკვე როგორ გამოვიდა ეს საგვეზე როსტომში. ციგნი ვახტა ძალიან ორიგინალური გამოვიდა, რომელსაც ხავს სამი ავტორი. თავისთავად მოხდა ასე განზრახული არ ქონია. პარადამ როგორც აღნიშნა, ამერიკაში როცა წავიდა, მაშინ უკვე მას გაუადვილდა ბევრი რამის დანახვა, ისე როგორც აუცილებელი, არამატო სასურველი, არამედ აუცილებელი და მომაყარა იქიდან ეს ნაშრომები ერთ-ერთმანეთზე მოდიოდა ყოველ პირას, რაღაცა პედაგოგი ინგლისურად, რაღაცა თარგმნილი, თავისი წერილები ხშირად იბეჭდება პაატას წერილები ჟურნალ ჩვენ წერილობაში. ის არის სრულიად დამოუკიდებელი წერილები, რომელსაც ის ამ სახელმძღვანელოში არ შესულა, სრულიად დამოუკიდებელი პაატას ნაზრევია და მასაც აქვს ისეთივე ლიტერატურული და პოლიტიკური მნიშვნელობა, როგორც ამ წიგნს, რომელიც არის ჩვენი ერთობლივი პიტერ ვიერიკთან, პიტერ ვიერიკის აჩრდილთან ერთად. ერთად ფარგული სერია არის ესერვისა, გამოჩენილი ფალსაჩინო კონსერვატორების, ის კიდე ცალკე მზადდება, ნაწილი დაბეჭდილია და ცალკე გამოიცემა ერთ-ერთი ტომი, პაატას წიგნი ცალკე გამოვა. ეს როგორც შესავალი ითქვა და მართლაც შესავალი. და როცა თავიდან ფიქრობდით ამ წიგნის მომზადებაზე, ფიქრობდით თარგმნას მის. უნდა გვეთარგმნა პიტერ ვიერიკის კონსერვატიზმის ისტორია. და მაშინ პაატამ შემოთავაზა, რომ კარგი იქნება თუ დავუხთავთ ვრცელ ექსკურსებს. არა უბრალო კომენტარებს, არამედ ვრცელ ექსკურსებს, ეს შემოვიდეს ქართული მასალა. ეს სულ სხვანაირად გამოჩნდება ქართული მასალა მსოფლიო ფონზე, მსოფლიო პროცესების ფონზე. და იყოს ფონის მონაწილეა შინაგანად და ბარემ გარეგნულადაც იყოს. ფიქრობდით და რაღაც გროვდებოდა საკმაო მასალა და ვენადებოდა ექსკურსებისთვის. ექსკურსი ასე რამდენიც ამხელას არ უნდა იყოს, ძალიან დიდი არ იქნება. აი გაგვახსენდა ორივეს პირველად რომელს არ გვახსოვს, მაგრამ გაგვახსენდა ეპტიმი ათონი.
6 მილიონი ტონელი, რომელსაც აი ესე დაიწყო თარგმნა. უნდა თარგმნას, დგას ამხელა სამყაროს წინაშე, ვეიბერთელა ბერძნული სამყარო, ეს მარტო კაცი. უნდა თარგმნას. საზოგადოება არ არის მომზადებული ყველაფრისთვის ახლა, რომელსაც შემოიტანს 6 მილიონი ტონელი, ამიტომ მან გადაწყვიტა, რომ თავისებურად შემოიტანა ეს ყველაფერი. რაღაც ადგილები გამოეტოვებინა, შეგვე დაერთო კომენტარები, დაერთო თავისი ანალიზი, რაღაც ადგილები განერწო, ერთი სიტყვით ყოფილიყო ეს თარგმანსა და ორიგინალურ ნაშრომში, რაღაცა კომპილაციური და თარგმანი. აი ესეთი მეთოდი და თარგმანობითი მეთოდი იყო. დიდძალი მასალა შემოსიდა და ამის მერე უკვე გააგრძელა და ამის მერე უკვე შეიცვალა ეს ყველაფერი. აღარ ჭირდებოდა ასეთი ჩარევები თარგმანში და უკვე შეიქმნა მერე ახალმა თაობამ შექმნა უკვე ნამდვილი თარგმანი. როგორც ექციონე ათონელის ეს მეთოდი არ არის დასამცხებელი და არ არის ეს წასულის კუთვნილება. გადავწყვიტეთ, რომ ავდგეთ და ავაღორძინოთ. მაინც გვიყვარს ეს ექციონე ათონელი, როგორი რა გამო. მომზადდა ქართული კონსერვატიზმი, ეს არის პატას დამსახურება, უნდა გითხრათ, ეს ჩემი გადასვლა კონსერვატიზმის სფეროში მთლიანად. იმიტომ რომ თვითონ მეუბნებ აქცენტებს, რასაც კითხულობ და აღწერ ჩანდო ნაშრომებს, მეუბნებოდა რამას დაუსვათ ხაზი, ეს არის კონსერვატიზმი, მიხაკო წერეთელი, არჩილ ჯორჯაძე, ეს ილიას. ვინ არის კონსერვატიზმის მამა, მეკითხება. ის ალექსანდრე ორბელიანი, რომელიც შენ და დინო ვახანიას ასე ძალიან გიყვართ. პირდაპირ კონსერვატიზმის მამა, ალექსანდრე ორბელიანი და პარალელი, აი ედმუნდ ბერკი. ალექსანდრე ორბელიანი ილია ჭავჭავაძე განსხვავებას ვერ ნახავთ. გეგონებათ რომ ბერკი არის ქართველი მოღვაწე და ალექსანდრე ორბელიანი და ილია ჭავჭავაძე ისერები არიან. ემთხვევა ძალიან, ფრაზები ემთხვევა პირდაპირ თარგმანი გეგონება, თუმცა მათთვის აღიარებულსაც ხომი ედმუნდ ბერკი. შინაგანად მოხდა ეს რომ ერთგვარი ყოფილიყო. გარდა ამისა, პატ არსენებდა ტერმინებზე ჩამოვარდა სიტყვა. ტერმინებს აქვს თავისი მნიშვნელობები, არ უნდა შევთანხმდეთ და სამუდამოდ დადგენილი არ არის ეს ტერმინები. აი თუნდაც რესპუბლიკას რო ვამბობთ ახლა ჩვენ, რესპუბლიკა წარმოგვიდგენია გარკვეული სისტემა, სახელმწიფოებრივი სისტემა. და როცა სოლომონ დოდაშვილი ამბობდა, რომ საქართველო უნდა იყოს რესპუბლიკა, თვლიდნენ, რომ ეს იმას გულისხმობდა, რასაც ჩვენ გულისხმობთ, არა? ის გულისხმობდა პარლამენტურ მონარქიას. მისი რესპუბლიკა ეს არის მონარქია. და ჩვენი რესპუბლიკა არის საპირისპირო მონარქიის. მოსა პატამ წაიკითხა მოხსენება რამდენიმე წლის წინათ უილიამ ჰოლტნერი როგორც რეაქციონერი. ეს ქუთაისში ხდება, გამოიწვია დიდი რეაქცია. ამ გამოს ამიტომ როგორ ჰოლტნერიო რეაქციონერი, როგორ არის ის პროგრესისტიო. პატამ თქვა კონსერვატორი, როგორ უკვე ის არის ლიბერალი, გონიათ ვაქებდა. პატა ამცილებს მსხვილს და ასე არ არის. ის არის რეაქციონერი, რა თქმა უნდა, და რეაქცია რეაქციონერობა არც კარგია თავისთავად, არც ცუდია, ეს არის ფაქტი. ისე როგორც კონსერვატორობა არ ნიშნავს შეფასება კი არა. ეს არის სოფხებულობა, ეს არის სოფლგანსტა და დამოკიდებულება და კონსერვატორი შეიძლება იყოს კარგი ადამიანი და ცუდი ადამიანი. შეფასებასთან ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ილია ჭავჭავაძეა ძალიან საგულისხმო მოვლენა ამ ხრი. ილია იყო ჩამოყალიბებული ლიბერალი, ასე გამოვიდა ასპარეზზე, ჩამოყალიბებული და ამთავრა როგორც კონსერვატორი. და ხშირად ხდება სხვათა შორის ძალიან ახლოა კონსერვატიზმი და ლიბერალიზმი. ეს სიგნალი კიდევ ერთხელ წავიკითხეთ, კიდევ ერთხელ დავწმობთ. ისე გადადიან კონსერვატორები ლიბერალიზმში, ლიბერალები კონსერვატორიზმში. თვითონაც მეიგებენ, თუ არ იფრთხილეს. ძალიან საფრთხილოა ამ ხელ. ზომიერი. ხო, ზომიერი ვერიგებენ რაღაცა, რომ თუ კარგად არ დაუკვირდა ლიბერალები არიან კონსერვატორები, შეიძლება კარგად ვერც გაარკვიო. რა შეიძლება აი თვითონ აი ამ სიგნალის თავისებურებას. არა მარტო ქართული კონსერვატიზმი შემოვიტანე და ეს ერთი თავი არის თქვა ჩემი და პარტას მიერ მომზადებული. თვითონ ვიერექტანაც შევავსეთ იმას, რასაც წერდა დასავლურ მოაზროვნეებს. თქვა ნაკლებად ჰქონდა მას განხილული ნიჩე, აუცილებელია ნიჩე რო იყოს. ნაკლებად იყო ორტეგა. ნაკლებად იყო ფოლკნერი, იყო ფოლკნერის გარეშე რანაირად შეიძლება. ტომას ელიოტი ჰქონდა ძალიან კარგად, მაგრამ ელიოტზე მეტი შეიძლებოდა. ბაირონზე მეტი შეიძლება. შენიზე მეტი შეიძლება. აი ბატონო, როგორ არ არის კონსერვატორი? როგორც არა, არა. აი ის ნაკადი, არა, ლიბერალური ნაკადი ბაიდონთან ოღონდ ის სიახლოვე რასაც ის იჩენს კონსერვატიზმთან. ტოლსტოი შემოვიდა. ოღონდ ერთი სიტყვით, აი ასეთნაირად შეიძლება. და რა არის კიდევ საგულისხმო? აი ბოლო თავი ამ ჩვენი საერთო კიდევ ერთთან ერთად დაწერილი წიგნისა. რომ აი ბოლო დროს დიდი ხანი არამდენიმე წლის წინათ გამოქვეყნდა
ამერიკაში რამდენიმე ნაშრომი იმის თაობაზე, რომ სრული სიახლე შემოიტან, შეგუშავდა ახალი თეორია, საერთო სიკეთის თეორია და აი ამ გზაზე უნდა დადგეს აზროვნება. ეს არის ყველაზე სწორი გზა და ამერიკელებს უხარიათ, რომ აი ჩვენო მივაგენით იმასო, რაც არის აუცილებელი, რაც არის მამოძრავებელი, ნამდვილი მამოძრავებელი და ის რაღაცა დოქტრინები, ყალბი დოქტრინები ხელს ვეღარ შეუშლის ამ ყველაფერს. საერთო სიკეთის თეორია ჩამოთვლილია ნიშნად. ხუთივე ნიშა უწერია არჩილ ჯორჯაძეს. ჩამოთვლილი ზუსტად ერთხება ერთმანეს და ჯორჯაძე ერთხება ილია ჭავჭავაძეს და ერთხება ალექსანდრე ორბელიანს. რაც სიახლეა ამერიკისთვის და მონაპოვარი და ახტაცებული ეგებებიან, ჩვენთან გავლილია, მაგრამ გამის პირობითაც ვამბობ, იმიტომ რომ კოსმოპოლიტიზმის გავლა არ არსებობს. და ერთი უმთავრესი მნიშვნელობა ამ წიგნისა. თავის მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ცო პოლემიკურია წიგნი და გასწავლულია ძაფრი პუბლიცისტური პათოსით და რომელიც აქებს ამ მოძღვრებას და უპირისპირდება სხვა მოძღვრებებს, წარმოაჩენს მათ ნაკლოვანებებს და წარმოაჩენს ამ მოძღვრების ღირსებას. ეს წიგნი ასე არ არის ნაწერი. ის არავის არ ეკუთვნის, არავის არ უპირისპირდება. არის ისტორია. აი თავიდან ბოლომდე არის, ეს არის კონსერვატიზმი, გეუბნება. შენ მოგეწონება თუ არ მოგეწონება, შენ იცოდე ეს რა არის და ასეთ ნაშრომს მე ვიცურვებდი, რომ ყო ლიბერალიზმზეც ყოფილი. ჩვენ შეიძლება მიუღებელი იყოს ეს დოქტრინა, მაგრამ სიამოვნებით გავეცნობი ლიბერალიზმის ისტორიას ასე დაწერით. ვინ იყვნენ ლიბერალები, ვინ არის თვალსაჩინო სახელები, როგორ განვითარდა, რომელი ლიბერალი გახდა მერე კონსერვატორი, რომელი კონსერვატორი ლიბერალი აქაც. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა. და ამ პოლემიკური მუხტის გარეშე აღმოჩნდა, რომ თურმე ამას არანაკლები კი არის გაცილებით მეტი მნიშვნელობა აქვს, როცა სრულ სურათს ხედავთ და ხელში გიჭირავს ეს ყველა. აქ არის ძალიან დაწურულად და პიტერ ვიერეს ჰქონდა კოლოსალური ერუდიცია. პატარ-პატარა თავებად არის დაყოფილი და არის ძალიან დიდი ცოდნა ამ ყველაფერში. გიბიძგებს, რომ გზას გაძლევს, განიტოტება 1000 გვარად და ჩვენც ვეცადეთ, რომ აი ამ თარგისთვის მოგვეგო ჩვენი მსჯელობა და ეს არის ერთგვარი თეზისური მონახაზი. მართლა შესავალ კვლევა კონსერვატიზმისა. აი ამის მერე უნდა დაიწყოს ქართულ სინამდვილეში. ჯერ მარტო ქართულ კონსერვატიზმზე შეიძლება დაიწეროს რამდენიმე ტომი შემოკლებულად და წკი. დიდძალი მასალა ეხლა მოკლედ არის, მასალა შეიძლება შემოიზიდოს, ავტორები შეიძლება დაემატონ, არაერთი მოსაზრება გაჩნდეს. ერთი სიტყვით, სამკალი ფრიადას და ვისურვოთ, რომ მონკერნის ფრიადას. დიდი მადლობა. ის ზე გამოუჩა ეხლა და რუსტუმას სწორად დავთვალა, ვიერეკით ეს კაცი ჩვენში არის ძალიან ისე აკლებაც თითქმის უცნობია, მაგრამ ძალიან ცნობილია დასავლურ სამყაროში. ეს არის ფრანგულისა და რუსულის პროფესორი მთელი თავის სიცოცხლის განმავლობაში ფრანგულ ლიტერატურას და ენას და რუსულ ლიტერატურას და ენას ასწავლიდა და მაუნტ ჰოლიოკის კოლეჯი არის ასეთი ძალიან დიდი და ცნობილი სკოლა ჰარვარდთან ახლოს და აი იქ ასწავლიდა მთელი თავის სიცოცხლის განმავლობაში. გარდა ამისა, იმითია ეს კაცი აღნიშნა ნინო ვახამიამ, რომ ორჯერ აქვს პულიცერის პრემია მიღებული, ერთხელ პოეზიაში, ერთხელ ლიტერატურულ მეცნიერებაში. ეს კაცი იყო ტომას ელიოტის ახლო მეგობარი და ზრუნველი იოსიფ ბროდსკიზე, როცა ის ამერიკაში ჩავიდა, მან მიიწვია მაუნტ ჰოლიოკის კოლეჯში, დაუთმო თავისი რუსულის ლექციები და მთელი დიდი ხნის განმავლობაში ზრუნავდა, რომ ბროდსკის იქ თავი აი ესე უცხო დარეგზო და ეხი მოეკიდებინა. შესანიშნავი პოეტია ქართულად არ არის თარგმნილი და მეც პოეზიას არც ვიცდია, რომ მე თარგმნა, მაგრამ ეს კაცი აი ესე თავისი მსოფლმხედველობით გამოვიდა ასპარეზზე, როცა რაღაცა საერთოდ ფილოსოფოსებს არ უყვართ, როცა მათ რაღაც მსოფლმხედველობრივ ჩარჩოში ჩაკეტავენ. დიდი ამერიკელი გერმანული წარმოშობის ამერიკელი ფილოსოფოსი ერიკ ვეგლინი, რომელმაც ერთხელ როცა შესთავაზეს, რომ შეწირულს შენს ერთ-ერთ ნაშრომს კონსერვატორთა ჟურნალში გამოაქვეყნებდო, კრებულშიო უპასუხა, რომ მე არც ისეთი სულები ვარ, რომ
კონსერვატორი ვიყო და არც ისეთი ბრიბლვარო ლიბერალი ვიყო. ანუ თავისთავად ორივეს ოქედონობაზე დააბრა დააყენა. და აი ესე არ უყვართ მაგალითად რომ რაღაცა ოქედონობრივ ჩარჩოებს ჩაკეტა. შეიძლება ილიასაც არ მოსწონებოდა მაგალითად რომ ჩვენ აი კონსერვატორებში მიუჩიდეთ ადგილი. იმიტომ რომ აი ილიას წერილები რომ ნახოთ ინგლისის შესახებ იქ გამუდმებით აქებს გლადსტონს და ხშირად აკრიტიკებს დიზრაელს. გლადსტონი ლიბერალი იყო და დიზრაელი კონსერვატორი, მაგრამ გლადსტონი აი კარგად თქვა ნიკა და ახლაც კონსერვატორებს ვერ გაუგებს, სხვადასხვანაირები არიან. დიზრაელი ცდილობდა რომ გაეძლიერებინა კონსერვატორი იყო და გაეძლიერებინა ინგლისის და ბრიტანეთის იმპერია. აც შეიძლება ძლევამოსილი გაეხადა იქ ინდოეთს უჭერდა ხელს აქეთ ირლანდიას, ავსტრალიას, თემსოფლიოს და ირლანდიის გაშვება არაფერდებით არ უნდოდა და აი გლასტონი კი ცდილობდა რომ ირლანდიისათვის თქვათ აი ეს ჰომრული შინაური მმართველობის უნდა მიეცათა. ილიასა თქვა და ეს კაცი უფრო უეწონებოდა ეს კაცი უყვარს და ვიდრე თქვათ დიზრაელი. აი ასეთი უცნაურობებია. ახლა პომედონოსები ვახსენეთ აქ. პომედონოსები ვინ არის ის ვინ იყო ის იყო კაცი რომელიც იძახდა რომ რუსეთმა უნდა დაიპყროს მთელი მსოფლიო და რუსული მართლმადიდებლური ეკლესია უნდა მართავდეს მთელს აზროვნებას მთელი ადამიანების მთელ დედამიწის ზურგზე ყველასი. კონსერვატორი ილიას კონსერვატორი იყო რომელიც იძახდა რომ თავი დამანებეთო რაც კარგი იქნა ზი რუსის შტიქსა თვითონ რუსსავე ასწრებს. მაგრამ თუ კი აი ქამდე მივარდ ბარსამდე და კვინტესენციამდე და ატომ ვინდა კონსერვატიზმის წინ წამოწევა და მას თუ დემოკრატია არ ვარგა რა ვარგა. ხო დაისმევე ეს შეკითხვა აგერ ჩემი სტუდენტების უმაღლეს მეუბნები როცა ვეთქვი მაშინ რა ვარგა და მე მეუბნები რომ ვარგა კონსტიტუციონალისტი. უკან კონდეს კონსტიტუცია და ეს კონსტიტუცია უნდა დაიცვა. და ვარგა აი ამ კონსტიტუციაში წარმოჩენილი შენი ისტორია და ტრადიცია. აი ახლა სამწუხაროა რომ აქ არ არის ბატონი შოთა ბოსტანაშვილი ყოველთვის ყამათობთ. ერთ-ერთი უბედურება რაც თქვა კიდე საქართველოში შემოვიდა არა ლიტერატურული და არა ვთქვათ აი მიმდინარეობის თვალსაზრისით, არა სტილისტური სიახლეების თვალსაზრისით, არამედ მსოფლმხედველობრივად არის პოსტმოდერნიზმი. ჩვენ ყველანი ვამბობთ, რომ პოსტმოდერნიზმი კარგია. გამოგიტანა კარგი პოსტმოდერნიზმი, მსოფლმხედველობრივი თვალსაზრისით. გამოგიტანა პოსტმოდერნიზმი კარგი. პოსტმოდერნიზმი ას გეუბნება, რომ ისტორია კი კარგია, უნდა ისტორია შევისწავლოთ. ისტორია უნდა ვიკვლიოთ. ისტორიაში უნდა ჩავიხედოთ. მაგრამ როგორ? იქ. იქ ისტორიაში. იქ. ისტორია არ არის ცოცხალი. ისტორია არ შეიძლება ცოცხალი იყოს და ჩემზე ზეგავლენა მოახდინოს. მე უფრო მეტი ვარ, ვიდრე ისტორია. და ისტორია უნდა ვისწავლო ისე როგორც მე მინდა. როცა მეორდება ისტორია. არა, სწორედ ეგარ უნდა. სწორედ ეგარ უნდა. სწორედ ეგარ უნდა, რომ ტრადიცია გადაიქცეს. ჩვენ რას ვამბობთ, გამუდმებით ტრადიციაზე. ტრადიციასაც ასე უკრებია. ჩვენი ხელმძღვანელები მიდიან და დიდი მეფეების საფლავზე იფიცებენ. ანუ ტრადიციას პატივს ცხედებს. ჩვენი პოლიტიკოსები ხშირად ახსენებენ ამას, მაგრამ მე მეტყვი რომ ეს ტრადიცია თუ გინდა, ეს ტრადიცია უნდა იყოს ცოცხალი. და შენ ისე უნდა ეს ისტორია ჩემი ცოცხალი უნდა იყოს და შენთვის უნდა ეს ტრადიციული ცხოვრება შენი არსი უნდა იყოს. მაშინ ეს უკვე აღარ უნდა. იმიტომ რომ მე როგორ გამოვა? რანაირად. მაშინ მე იმე ყველაზე უნდა ვიარო და არა მე დღეს უარესის მოვიდა პოსტმოდერნიზმი ორჯერ იზმებს და რა იზრი შემოვა, არა და რა კრატია შემოვა, ყველაფერი მოგწონს. ეხლა რომ გაკეთეთ
მე სულხარ მაგარ მოვიდე ჩემი მეგობარი დათოზარდიშვილი რატო გადაბერე გუდიში მომიხარდა მან გააჩნდა მაგალითად ოღონდი ბლოგოს ფერდი გააჩნდა ქართულ კითხველებს და ქართულ სამყაროს ახალი კრატია რომელიც ძალიან დიდი საფრთხით გვემუქრება ეს არის მეტოკრატია მეტოკრატია ეს ახალი ტერმინია და ნიშნავს ჩვენს დამოკიდებულებას კომპიუტერზე და იმაზე ვისაც აი ეს კომპიუტერული ქსელები უყრია ხელს არი ვიღაცა მაგალითად ზუკერბერგი რომელიც აი ამ ფეისბუქის გამომგონებელია და მას შეუძლია მოახდინოს ეგვიპტეში რევოლუცია ძალიან იოლად ახალგაზრდა კაცმა მან ეს ფეისბუქი შექმნა და ახლა ის მანიპულირებს ადამიანების გონებით ვისაც უყრია ხელს ეს ქსელური სამყარო კომპიუტერებში რომ არის მას შეუძლია მოახდინოს ზეგავლენა ადამიანებზე და ძალიან იოლად მოახდინოს შენ გონია მაგალითად რომ შეხედი გასწედი რაღაცა შეიძლება და ადამიანებს კარგ რაღაცას ეუბნები და უცებ შემოგივარდება ვიღაცა და ამას ყველაფერს თავდაპირა გაგიწერებს და შენს კარგ დათქმებს იკეთებს რაღაცა კეთილიო კიდო და ახალგაზრდობისთვის და რაღაცისთვის ამას ყველაფერს ლაფში ამოთხრის და ჩვენ ამას აი პროგრესია მოდი გლობალიზმია კარგია ეს უნდა მივიღოთ კარებს უნდა გავუღოთ აი ესე გავუღებთ კარებს გავواردებით ეს შიშოტიტები ქართველები და რასაც იქ დავიჭერთ